ვარ ელისაბედ გორგილაძე 6 წლის. სწავლობ სახალხო საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ხატვა, ცეკვა და სიმღერა. ყველაზე უფრო მიყვარს ხატვა და ჩემი თვისწავლე. ყველაფერში ვიყურებ და ხატვა და კარგად გამომდის. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა 5 წლის ვიყავი. მე ვიცი გოგონას ხატვა, ბიჭუნას დახატვა, გაზაფხულის დახატვა და ბევრი რაღაცის დახატვა ვიცი. ყველაზე ძნელია მხოლოდ გოგონის თავის დახატვა. ბევრი გოგონას თავი მაქვს დახატული ფანქრით. ჩემ თავსაც ხატავ და სულ კარგი გამომდის. ათული გაზაფხულის დახატვა, ზაფხულის შემოდგომას, ზამთარის. ბავშვებს მოსწონთ რაღაც აჯულების დახატვა. დიდად მომწონს ძნელების დახატვა, მინდა რომ დავიწყო რაღაც ძნელების დახატვა. გოგონები რო რაღაცნაირ გოგონებს ხატავენ ტანით, თავით და ძნელები რო არის. მაგას ხატავ და ბევრი რაღაცა შევისწავლე მაგანით. ჩემი საყვარელი ფერია წითელი. ამიყვარს თეთრი, იმიტომ რომ ფურცელიც თეთრია და ფურცელზე რო ხატავ არ ემჩნევა. მე ვაგროვებ ჩემს ნახატებს და სახლში მაქვს 30 წელი. იმიტომ ვაგროვებ, რომ მინდა ჩემს მშობლებს ვაჩუქო ეგ ნახატები, რომელიც მოეწონება იმას ვაჩუქე. ზოგიერთი ნახატი შეიძლება გავყიდო. თვითონ ნახატი ეღირება 5 ლარი. მე ფული როცა მაქვს, ძირითადად ვხარჯავ ხელში, ბოსტნეულობაში, რომ საჭმელი გავაკეთოთ. საყვარელი საჭმელია მწვადი. მე უკვე ვიცი საჭმელების და ნამცხრების გაკეთება. პირველად როცა ნამცხვარი გამოვაცხე, ვიყავი 4 წლის. ეს ნამცხვარი იყო კექსი. დედკოს სულ ვეხმარები კექსის გაკეთებაში. მეუბნება, რომ კარგად აკეთებო კექსებსო. საჭმელებს ხან მაწონჩმით ვაკეთებ. და ხან დედკოს ვეხმარები საჭმლის გაკეთებაში, ხან ვეხმარები სუფრის გადმდგმაში. გამაქვს ჭიქები, თეფშები, ჩანგლები და ბევრი ამაში ვეხმარები დედკოს. მინდა მარტო ვიყო სახლში და მოვიდნენ სტუმრები. მე დავდივარ სტუდია ოქროს გაშაღებში. იქ მასწავლიან ცეკვას და სიმღერას. სტუდიაში ჩემს მასწავლებელს ქვია თამილა. ხან გვაჯენს და რაღაცა სიმღერებს გვასწავლის და ხან ცალკეტებზე ტექსტებსაც გვასწავლის სათქმელად კონცერტებზე. კარგი ჩემს დედასაც თამილა ქვია. ჩემი საყვარელი სიმღერაა დედაზე სიმღერა. დედა შენი ყავი მუდამ ახლოს, დედა მეტი არაფერი მინდა, დედა შენ მაპატიე რაც გაწყენინე, მხოლოდ ამას გთხოვ. მე უკვე მქონდა 30-მდე კონცერტი. ყველაზე კარგად დამომახსოვრდა წიწილების ფორმა მომეცმა და წიწილების გამოსვლა რომ მქონდა. მე ცოტათი ვგავარ საყვარელ წიწილას. რაც შეეხება ცეკვას, ცეკვიდან ყველაზე მეტად მომწონს პეპის ცეკვა. ვარ ლამაზი და ნიჭიერი გოგო და მიხდება სცენა. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ გაკვეთილებს ვსწავლობ და ბევრ რამეს ვსწავლობთ კიდევაც. კითხვასაც ვიწყებთ, ასოებსაც ვსწავლობთ, ციფრებსაც და ბევრ რამეს. ყველაზე მეტად მომწონს ასოვგერა ა. ა მომწონს ბუ, იმიტომ რომ ქვევით რომ წრე უნდა მაგაში ცოტად ვაკეთებ წრეს და ბუ რაღაცნაირ სხვანაირ დასაწერია. მე მგონი მაგ სიტყვას ქვია დახლართული. ჩემ სკოლაში ყველაზე მხიარული ბავშვი არის ელენე ბაგრატიონი. ყველაზე ჭკვიანია დემე გორგილაძე. ყველაზე მშვიდია ნია სულმანიძე. მე ვარ ყველაზე კეთილი. ყველას ვაძლევს საჭმელს, ყველაფერს ვუნაწილებ. ვინმე რო რაღაცას მომთხოვს, ვაძლევ. ბევრ რაღაცას ვაკეთებ. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია ჩემი დამრიგებელი, ციცინო ვერიძე. იმიტომ მიყვარს, რომ კეთილია, ჩვენთან მეგობრულია და ყველაფერს მშვიდად გვასწავლის. რო გავესწრები, მინდა გამოვიდა მზარეული. ახლა მინდა ვიყო 8 წლის. იმიტომ რომ მე მალე
გავხტები 7 წლის და მაგის 7-ის წინ არის კიდევ ერთი ციფრი 8 და თითქმის დიდებისნაირად ცოტათი დიდები გავხდებით ჩვენს. სახლში ვცხოვრობთ მე, დედიკო, მამიკო, ბებია და ბაბუა. მამიკო ჩემი ეხლა გემზეა წასული სამწუხაროდ, მაგრამ ზაფხულის პირველი დღე რომ იქნება, მაშინ ჩამოვა და მე არ მწყინეს და ძალიან მეგობრულია მამიკო ჩემთან. ამ ვიდეოს რო ნახავს ძალიან გაუხარდება. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, ჭკვიანი, ბევრ რაღაცას აკეთებს, აი სიკეთეს აკეთებს. უბრალოდ როცა სადღაც შორ გზაზე მივდივართ, არ შეუძლია წამოსვლა. აი არ ვიცი რატომ არ შეუძლია, მაგრამ ძალიან მეგობრულია ყველასთან დედა ჩემი. ძალიან გამიმართლა რომ ასეთი კარგი დედიკოს და მამიკოს შვილი ვარ. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს ჩამოვიყვანდი მამას გემიდან. სამგზავრო სიამოვნებით წავიდოდი იაპონიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ელისაბედი რომ არ მერქვას, რა მერქმეოდა? ელისაბედი რომ არ მერქვას, მერქმეოდა პარპარე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია, რომ მჩქონ ტელეფონი დიდებს რო აქვთ ტელეფონი, ესეთი ტელეფონი მინდა მეც. ბედნიერება არის მამიკოს ჩამოსვლა და დედიკოსთან ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.